როგორ აქტიურობენ წინა საარჩევნოდ პოლიტიკური პარტიები შიდა ქართლის რეგიონში და რას პირდებიან ისინი ამ მომრჩეველს. Პოლიტიკურმა პარტიებმა საარჩევნო მზადება უკვე დაიწყეს. Გორში რამდენიმე პარტიის ოფისი სწორედ წინა საარჩევნოდ გაიხსნა. Რამდენიმე პარტიამ კი დიდი ხნის გამოკეტილი კარი საპრეზენტაციოდ გააღო. Ზოგი პარტია ისევ სამოქმედო კურსის ჩამოყალიბების პროცესშია. Პოლიტიკური პარტიების რეგიონალური ოფისის ხელმძღვანელები ამბობენ, რომ მოსახლეობას ინტენსიურად ხვდებიან. Მათ პრობლემებს ისმენენ და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მათ მოგვარებენ. Რამდენიმე კვირის წინ გორში პარტია თავისუფალი საქართველოს ოფისი გაიხსნა. წინა საარჩევნო კამპანიაში ჯერ არ ჩართულან, თუმცა მოსახლეობასთან შეხვედრებს უახლოეს მომავალში გეგმავენ. Როგორც ახალი ჩამოყალიბებული პარტია, ჩვენ გეგმავთ გასვლებს რეგიონებში, კერძოდ საზღვარპირა სოფლებში, ვიზიარებთ მათ პრობლემებს, მათ მტკივნეულ საკითხებს. Ქრისტიან დემოკრატები ამბობენ, რომ მოსახლეობასთან შეხვედრისთვის მათ არჩევნები არ სჭირდებათ. შიდა ქართლის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელის ზურაბ როსებაშვილის თქმით, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა მოსახლეობის პრობლემებს უკვე 4 წელია აქტიურად ეცნობა. სისტემატურად ხვდებით სოფლებში, ქალაქში მოსახლეობას და კონკრეტულ საკითხებზე რაც არის, გაცაცუხებს ჩვენ მოსახლეობას მეტნაკლებად ჩვენი გზებით ვეხმარებით, რაც შესაძლებელია. ქართული ოცნება არჩევნებისთვის მზადებისთვის რესურსის დეფიციტს არ განიცდის. კოალიციის წევრები მოსახლეობას აქციების მასშტაბების გაზრდას პირდებიან. დასავლეთ საქართველოს შემდეგ ჯერი აღმოსავლეთზე დგება. როგორც კოალიციის გორის ორგანიზაციის თავმჯდომარე ამბობს, ივანიშვილი ქართული ოცნების მთავარ პრიორიტეტებს შიდა ქართლის საზოგადოებასაც პირადად გააცნობს. ძალიან აქტიურ ფაზაშია ქართული ოცნება გადასული საარჩევნო კამპანიის წინა პერიოდში. Да, мы пикопро ივლისში გორის მოსახლეობა შეხვდება ბატონ ბიზნეს და ყველა დეტალი თუ რამე წვიმა ნიუანსი აინტერესებს ყველაფერს გაიგებს. ახალი მემარჯვენეები კი ოპონენტების მხრიდან ბინძურ პოლიტიკურ თამაშზე საუბრობენ. მემარჯვენეების გორის ორგანიზაციის თავმჯდომარე ივანიშვილს ქართულ პოლიტიკაში ბინძური ფულის შემოტანაში და ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებს. Ძალიან ცუდი ტენდენცია დაამკვიდრა ივანიშვილმა, რომ იგი ცდილობს ოპოზიციურ პარტიებს, რომლებიც არ გაიყიდნენ და არ მიეყიდნენ თქვათ რომელიმე ძალას, ის იქნება სახელისუფლებო თუ ივანიშვილის მიერ შემოთავაზებული მილიარდებს და ცდილობენ ფული შემოიტანონ ქართულ პოლიტიკაში, რაც ბინძურ ხერხებს ამკვიდრებს, რომ იყიდო ტელევიზია, იყიდო ექსპერტები, იყიდო პოლიტიკოსები. სრულიად ამორალური ფაქტია და ფაქტიურად სწორედ ეს არის არადემოკრატიული არჩევნების ხელშეწყობა, სწორედ არის დამკვიდრება იმის, რომ ქართულ პოლიტიკაში დაიმკვიდროს, ვისაც მეტი ფული ექნება, ის იგებს არჩევნებს. ყველაზე ცუდი არის ეს ფაქტი. მნიშვნელოვანია იდეების ჭიდილი, მნიშვნელოვანია პროგრამების ჭიდილი და არა ფულის ჭიდილი. ახალმა მემარჯვენეებმა მოსახლეობის აღწერის პროცესი დაასრულეს. ისინი წინა საარჩევნო კამპანიისთვის აქცენტებს სოფლის მეურნეობის პროგრამაზე გააკეთებენ. ახალი მემარჯვენეები ვაწარმოებთ კამპანიას ქართული სოფლისათვის. ჩვენ ჩავედით თითქმის 1000-ზე მეტ სოფელში უკვე. გვაქვს ჩვენ პროგრამასთან დაკავშირებით მოსაზრებები, რომელსაც ვაცნობთ მოსახლეობას და ვისმენთ იმ პრობლემებს, რომელიც თქვა სოფლებშია და თითოეულ შეხვედრაზე ჩვენ ვეხმაურებით ჯანდაცვის პრობლემას, სოფლის მეურნეობის პრობლემას, სოციალურ პრობლემატიკას სოფლებში, რაც არის დღეს. ახალი მემარჯვენეები უკვე დიდი ხანია დავდივართ სოფელ და ვიეცნობთ სოფლის პრობლემებს, ხვდებით მოსახლეობას. მიხელი სააკაშვილიც დადის ყველა სოფელში და თვითონ აკვირდება პროცესებს, როგორ ვითარდება ყველაფერი. ეს რა თქმა უნდა კარგია და ჩვენ მივესალმებით ამ ფაქტს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში წინა საარჩევნო მზადება ოფიციალურად ჯერ არ დაწყებულა, თუმცა პარტია მუდმივი მუშაობის რეჟიმშია. ნაციონალური მოძრაობის მთავარ პრიორიტეტად კვლავ დასაქმება რჩება. პარტიაში თვლიან, რომ მოსახლეობასთან ხშირი შეხვედრები და მათი მოსმენა არა წინა საარჩევნო, არამედ მუდმივი პროცესი უნდა იყოს. ჩვენ არ დაკმაყოფილდებით მანამ, სანამ ჩვენი ქვეყნის განვითარების შედეგით არ იქნება დაკმაყოფილებული ყველა ოჯახი უკლებლივ და სანამ არ იქნება და სანამ არ გვექნება დასაქმებული ჩვენი საქართველო. ჩვენი მიზანი რჩება კვლავ ჩვენმა თანამოქალაქემ, უკლებლივ ყველა ოჯახმა მიიღოს საკუთარ თავზე ჩვენი ქვეყნის წარმატება. ამ მხრივ გასაკეთებელი ჩვენ კიდევ ძალიან ბევრი გვაქვს და ამისათვის სახელმწიფოს ძალიან ბევრი პროექტები აქვს დაგეგმილი. ჩვენ მინიმუმზე დავიდა კორუფცია, გაუმჯობესდა ინფრასტრუქტურა, რაც ორიენტირებულია დამატებით ძალიან ბევრ ვიზიტორზე ჩვენს ქვეყანაში, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მოსახლეობის დასაქმებასა და დამატებით სამუშაო ადგილებზე არის ორიენტირებული.
მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციური პარტიების დიდი ნაწილი მოსახლეობასთან შეხვედრით და მათთან ხშირი კონტაქტით აპელირებს, აღმოჩნდა, რომ გორელების დიდი ნაწილი შიდა ქართლში მოქმედ პოლიტიკურ პარტიებს საერთოდ არ იცნობს. პოლიტიკური პარტიის ლიდერები არც მათთან მიდიან და არც თავად მოსახლეობა მიცის მათი ორგანიზაციის მისამართები. თუ რაიმე პოლიტიკური პარტია არსებობს, ჩემი აზრით არც ერთი არ არსებობს, იმიტომ რომ რავი, ერთმანეთზე უარესები არიან და მე მგონი ხალხ მოუფრო ნდობა დაკარგა. იგი ყველა პარტიის ნდობა დაკარგა. არავის არ მართავს არაფერი, უფრო მუშაკაცობს, რომელი გასვადობს რობო. პარტიებს თუ ისა. არა. არიან კიდე დარჩნენ პოლიტიკოსები, რომლებსაც კიდე რაღაცა რომ შეუძლიათ და ვინც ფურზე ეყიდება, ისინი ოპოზიციონერები არ არიან. სუყალას ვენდობი, ვინც სიკეთეს გააკეთებს. მიმართვით აბარას ვის მიმართო? იქ ვერ მიგუშევსო ქართულოცნებაში თორე ცი რამდენი მჭირდება, რო იძახიან ამას უკეთებს ხალხსა იმას აბა. ჩვენ ვერ მიგუშევს იმასთანა. სად არის აბა ოფისიც არ ვიცით? ა გორის ოფისში? არა, ეგრე ვინ რას მოგცემს ჩვენ? არა. პოლიტიკურმა პარტიებმა მოსახლეობას მთავარი გზავნილი შორიდან მაინც გაუგზავნეს. მათი წინა საარჩევნო კამპანიის მთავარი მესეჯი კი ასეთია. ჩვენი ძირითადი პრიორიტეტი ქართული კოალიცია ქართულოცნებისა და ბატონო ბიზნესმენების არის სოფლის მეურნეობის განვითარება, სოფლის გაძლიერება, ქართული სოფლის აღორძინება. პირველი არა ნატო. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მზადება აქტიურ ფაზაში რამდენიმე თვეში შევა. არჩევნებში მონაწილე ყველა პოლიტიკური პარტია მალე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს წარადგენს. პოლიტიკურ პარტიებს ცხელი ზაფხული ელოდებათ.